მე მინდა ვისარგებლო ეხლა შემთხვევით და პირდაპირ მოუწოდო ბიძინა ივანიშვილს, რომ სწორედ ამ საკითხის განსახილველად საჯაროდ მე მზად ვარ ნებისმიერ ეთერში, თქვენ ეთერში, ან ნებისმიერი სხვა მისთვის სასურველ მოედანზე შევხვდე და გამოვიწვიო სწორედ ამ საკითხის განხილვაში. მან ძალიან სულ სწრაფად გამოვიდა და გააკეთა განცხადებები, სადაც რამდენიმე ტყუილი თქვა. ძალიან მინდა უთხრა, რომ თუკი შერჩა მას არგუმენტები და თავმოყვარეობა, მოვიდეს და ღია ეთერში. დავსხდეთ და გავარჩიოთ და გავარკვიოთ და საზოგადოება სიცხადე შეუტანოთ ამ საკითხებში. ჩვენი პოზიცია არის, რომ პრემიერ-მინისტრის, რომელიც არის არა მხოლოდ სუსტი პრემიერ-მინისტრი, ფიქტიური ფიგურაა უკვე და პრაქტიკულად დე ფაქტოდ მართავს ხელისუფლებას ბიძინა ივანიშვილი, აუცილებლად შესასვლელია. ერთ რამეში დარწმუნებული ვარ და კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, რომ ეს პროკურატურა არის პოლიტიკურად მოტივირებული. მთელ საერთაშორისო საზოგადოებაში ერთადერთი, რასაც პრეტენზიას აყენებენ ყველაზე მძაფრად არის, რომ პროკურატურა თქვენი არის თქვენი სირცხვილი და სასწრაფოდ დაიწყეთ პროკურატურა. აი ამ სიტყვებით. ეს არის სირცხვილი საქართველოს.